ჩემი სახელია ჯეიმს ნემსისი და დღეს ჩვენ უნდა განვაგრძოთ Minecraft მოდებიანი სურვივალი. ვიცი რომ მიწევს ყოველ დღე ამის განმეორება რომ ყოველ დღე რა ყოველ ვიდეოში ყოველ მოდებიანი სურვივალში რომ თუ არ იცით რა მოხდა წინა ნაწილში მაშინ ლიკი იქნება ქვევით აღწერაში ან ვიდეოს ბოლოში. კი, ეხლაც მაგას ვუთხრობ. და ესე იგი წინა ნაწილში ჩვენ გავაკეთეთ რა ვიპოვე ის სერბანის კვერცხები და გავაჩინე და დადროპა ესეთი ძალიან ლამაზი ესენი რა ყველაფერი და ეხლა უნდა ავიღო ეს ყველა კვერცხი და უნდა ჩავდო კრისტალ ჩესტში. ეს კრისტალ ჩესტი ძალიან ბევრი დამიჯდა, რადგან ძალიან ბევრი რაღაც ბევრი რაღაც ჭირდება ამას. ეს აი ამას უყურეთ. ესე იგი ჯერ ჭირდება ეს გლასები. მერე ჭირდება diamond chest-ი. ასევე შეიძლება გააკეთდეს gold chest-ით, მაგრამ gold-ი არ დაჭირდა ბევრი, არ კინა დაჭირდა და რავი ძალიან ბევრი ვიწვალე და გავაკეთეს სამი ცალი. ეხლა აქ ორია, მაგრამ განახებ მესამე სადევს. ჩავდოთ კვერცხი რომელიმეში, რა თქმა უნდა, მაგიტო გავაკეთე რომ ჩამეყარა კვერცხები და ეს მჭირდება. ხუთი გვაქვს ეს თურბანის კვერცხი. და ესე იგი დღეისთვის ჩვენ გავაჩენთ ამ კვერცხებს და იმედია კარგ რაღაცას ამოაგდოს. და ნახეთ კრისტალ ჩესტი რა ლამაზია ესე. აი ჩავდოთ ესენი, კიდე რა არის? ეს დავამტვიოთ, არ მჭირდება. სხვა რაღაცაში გამოვიყენებ ამ რაღაცებს და გადავალთ მე ჩვენს კუნძულზე რომელიც არის იქეთ სადღაც შორს და იქ გავაჩენთ ამ კვერცხებს, იმედია კარგაცებს ამოაგდოს. ესე იგი კიდე გუშინ რაღაა და ანუ წინა ნაწილში ეს არ შეიძლება საერთოდ ძაწიში გთხოვეთ რომ გეთქვათ როგორ გავაკეთო ისე რომ კვერცხები ჩავარდესთქო და ჩესტი აღმოჩნდესთქო, მაგრამ თქვენ მითხარით რომ ჩააგდეო მოდი, მაგრამ ამდენი წვალება არ დამჭირდა და უბრალოდ გავაკეთე ჰოპერებით. ამ ჰოპერების გაკეთებაც ბევრი დამიჯდა რა თქმა უნდა და ამდენ წვალებაში გავაკეთე ძლივს ისე რომ ჩამეგდო ისე გავაკეთებინა რომ ესე ყოფილიყო, აი რო ჩავარდნილიყო. და ვიწვალე რაღაცები, აი რაღაცები გავაკეთე და გამოვიდა. აქ უნდა გავაჩინო ახლა ის ტურბანები, ბანის. და ისე სხვათა შორის დღეს არის 26 მაისი და ალბათ იცით, ყველა მიცით რომ დღეს არის დამოუკიდებლობა, საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. და მინდა ყველას მოგილოცოთ, ძალიან ისეთი დღე არის, მოკლედ გასახარებელი დღე. და მოკლედ გავაკეთე ეს, ახლა დავასპავნეროთ ესენი. ხუთივე რა თქმა უნდა. არა, ესე. ჩავსვათ. არა. არა, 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 არა. ნახეთ რა სტრაფები არიან, ვინახართ ასეთი. ლიდი მჭირდება სასტრაფოდ. ლიდ. ხუთივე გაიქცა, მეხუმრებიან. მეხუმრებიან. კაი, ლიდი არა გვაქვს მე მგონი. კი, ლიშ გვაქვს, ლიშ ვერ მიტანო. მაშორი აქედა. ლიდ. აქ ჩავწეროთ ერთი წუთი. აუ გაიქცევიან. გვინდა ლიდ. ლიდ. მოძებნოთ ლიდ. ლიდ სადღაც მქონდა, ვიცი რომ სადღაც ჩავდე, აღარ მახსოვს, იმ ჩესტებში იქნება. გატენილი მაგ ეს სადგილი. აქ არა რანდომ რაღაცა. აი ლიდი, yes. ეს ძალიან დახმარია ეს. რაღაც რაქვია და მოისწრომოდებს. ო არა. საწახვედით, ნახეთ ყლიან ახა კვერცხებს. გავყვეთ ამ კვერცხებს. აპა, გიპოვე მე მგონი. არა, არ მიპოვია. აი მაპზე მივხვდები, აი რო ყრიან. აი ერთი ვიპოვე, აი გამარჯობა, როგორ ბრძანდები. მოდი აქ. სამირბი ხარ. ეჰე, გადი იქეთ. Pet Scorpion. შენ მომიყვა საერთოდ. ამას აქ რა უნდა, მეხუნებით ხო? საწავიდა ეხა რატო გადავიტანე ყველა დღეს? აი, მოდი აქ. მოდი თაქ, ეი. აი, მოდი აქ. ესე ვერ დავიჭერთ, რა ჭენდება? აუ. მოდი აქ.
ჯადაბა რა ჯასტრაფია ძან. აი ეს გაგაბი. დაგაბი თუ როგორცა. კაი წამოიხა მალე. მალე სანამ დაღამდა, თორე დრო არა გვაქვს. თან თული ამ კვერცხების შოვნა და იმიტომ ა ვერ გაუშვებ ესე, ხო? საქმე ეგარი თუ აქ. კარგით, მოკლედ. ყველა შევიყვანდა, დაუბრუნდებით. მე საწახვედი. არც გაბედო, არც კი გაი გაბედო ეგეთი რაღაცა. საწავიდა ლიდი, საწაიღე. საწავიღო ლიდი. აა, ხო ისე იქე წავიდოდა. მაინც მომისწრე ამის გაკეთება. ისე ეს გადახურვა აჭირდება, იმიტომ რომ მე მგონი არ შეიძლება ეგეთი რაღაც გაკეთება. რა იყო ეს? რა ვიცი. აი, არა, აა, აგე რა. კაი. ეს იცით რისი კვერცხია? 3 ცალი თან. განახებთ რისიცაა, მაგრამ ჯერ ესენი მომაყვანიეთ. მოდი აქ. თან ძალიან სტრაფები არიან, ანუ რო გავიქცე ძალიან, ანუ რო გავფრინდიან რაღაც ეგეთი. ძალიან მალე მეწევიან და ეხა ეს როგორ ჩავსვა? აი პრობლემა. ვიცი, რაღაც მომიწევს რომ რაღაც ბლოკებით ავიყვანო, ჯერ მაშინ იქეთ მივიდეთ. მოიცა, ნუ დარბიხან. აა, ბლოკები მინდა ნებისმიერი. რომ ბევრი იყოს ხო აი ეს პრობლემა. კაი. მაგალითად, ყველა ჩავსვამ თავის ადგილას და დაგიბრუნებით. სწორედ ეს ტყუილა წაიღებს დროს. აა, ეხა განახებთ, გამოდის თუ არა. კი, კაია. ეხა ჩასკუბდი? ჩასკუბდი, გთხო რა. რა ხე რა ჭკვიანია? გთხო, ჩამოდი რა. აი, იმ სამა მოახს შეძლო გაქცევა. არა, ორმა თუ არსები. კაი, არა უშავს. ეს სენი დაგვიდროპავენ, იმედია. ხო, ერთი კიდე გვაქვს, ხო? ისწებანი, კი. და აბა დავასპაუნეროთ. კი. კარგია. ама майнц იყრება აქეთიქით და ეგ არის პრობლემა რა. აბა დახედოთ. უჰუჰუ. კაი, მოდი, ეხლა ვეგავა ჩვენ პრინც რაჯანდაბაცა ეხლა გაიგებთ. გავაჩინოთ. ეს აქ ხო არ ჩავსვა ეს? ფიქრობ ეხლა. ან აი ხო არ იყოს. მოდი შეჯობთ აქ იყოს. მოემზადეთ. 1 2 სამი. კი. ეს არის პრინცი, მაგრამ ამას აღარ მახსოვს რა უნდა. აი ეს ბლოკი უნდა რაღაცისთვის და მოკლედ ეს ძალიან ისეთი დამხმარე პეტია და მე გაუფრთხილდეთ მოკლედ იყოს აქ ჯერჯერ. ოპ, არს გაბედო. შეწითავი. და მოკლედ ხო, lizard ხები. კაი. მოდი ახლა დავიძინოთ და გადავიდეთ მე იმ კუნძულზე და ამ ეს ყველა კვერცხის წავიღოთ და დავასპაუნეროთ რაღაც ვიღაცეები. იმედია კარგი რაღაცებს ამოყრია. ბიამ, დაიძინე. კარგია. აბა, რო არის რომ ავიღოთ ესენი? ახლა ახას ჩანს. უუ, ბევრია. რამდენად ბევრია. კაი, მოდი აქ ჩავდებ რაღაც ნიტებს. ეს გაგჭირდება ჩვენ. აა, ანდაც იყოს ეს ბამპერი. ბამპერი, ჩვენი ბამპერი. მოდი აქ ეს იყოს. დაგჭირდება ჩემი ჩანთა, რა თქმა უნდა. აქედანაც ამოვიღებ ნიტებს. საჩავდო ახლა ნიტები, მაინტერესებს. სამბავი. აა, ესე კრისტალ ჩესში ჩავდებ, რატომაც არა. აა, აი აქეთ. ამოიღოთ ჯერ ყველაფერი. ო, რა მაგარი სტაფია. თან ნახე სამი სტაკი კინა. უბრალოდ გადავიტან და წავიდეს მე შემდეგ სპაუნერებთან. კარგი, მზადوار, ყველაფერი გადმოვიტანეთ. მოდი ახლა ყველა კვერცხი გადმოვიტანოთ. და მე გადავიდოთ იქეთ. Ну, რამდენი შეგვიძლია, იმდენი ავიღოთ, ეს იყოს, რავი. უგე, ხახ შევყაროთ. ა მაუსის ტკაცანის ხმა თუ გესმის. ნორმალურია, იმიტომ რომ რავი, ყველაფერი ხოლმე გამოიტანო. დრაკონი. ო!
შენ შენ ერთი წუთი ჰეი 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 რასაკეთე მოიცა არ მითხრა რომ მაგათ კლავ ეს მე ხურ საიდან გაჩდი აქე როგორ გამოიქცა ახ კვერცხები მაინც იყრება აი არაუშოს უუ ჯანდაბარა ისეთი ეპიზოდია ახლა რომ გავგიჟ ლიდი სადაა უუ მანტისი გაეთრი აქედან მანტისი შემთხვევით დავასპაუნერი გაეთრი კარგი მზადაა თან დამყვება მე მგონი აუ თუ დამყვება ძალიან კარგია მოდი წამოყვევი მაინც ბევრი გასცდოს ხოლმე არ მგონი მოყვე თუ მოყვება კაია მაშინ თუ არა და არა ოპა აი რა არის ეს რა არის მე დან რობოტ მეხუბრებით პირდაპირ ეს იქნება ყველაზე გიჟური ეპიზოდი რაც ოდესმე გადავიდეა ჩემს თავი ახზე ქლიანობაში კი, აი დაყვება. ვოუ, მაგარია. მე მგონა არ დაყვებოდა. ნახე აქაც კი. ეს რელისია მე და. აი, თუ რა ქვია, toddlers. ამისთვისაც ახალი დაგჭირდება, ამიტომ დაწერეთ რა დავარქვათ, მეგობრებო. აღონ რამე ნორმალური სახელი კილერი და რაღაცა ეგეთები არ მოიფიქროთ ახლა, მეორე. საერთოდ არ დავარქვე ეგეთ სახელს. გადავიდეთ მინიმაპი ტელეპორტაცია, მაგრამ გაქრა ისე? არა, არ გამქრავა. წინა ეპიზოდში გაქრა მონიშნული ისინი არ ვიცი რატო. Spawner Island ესე დავარქვით. Т, აბა ტელეპორტ. ჩვენი ის მოყვება? იმედი მაქვს. სად ხარ? აუ, პრინციპში კრისტალ ჩესტი აქეთ უნდა გადმოგვეტანა. იმედია მართალი ვარ. კაი, მოდი აქ დავყრი რამოდენიმე კვერცხს და გადავალ იქეთ და გადმოვიტანოთ აი ეს გამოყვა, კაი. მაშინ გადავიდეთ ისე იქეთ მინიპაპ waypoints და სახლი ტელეპორტი. ეს იმიტომ დაგჭირდება, რომ რაღაც ნივთებს რომ ამოყრის და არ დაგვეტევა ხელზე. მაშინ აქ ჩავდეთ, რა თქმა უნდა, ჩავდებთ და იმედია ის იქ არა, აგერა. თან დაგვეხმარება თუ რამე რაღაცა. კაი, დავიწყოთ აბა. ეს ჩავდოთ, არ ჭირდება. აბა, პირველი. მენტისი არაუშავს, ამას უცებ მოყვა. მოკლედ, თუ ამოაგდებ ისეთ რაღაცას, რომ ნახთ რა მაგარია, დააკვირდით. უუ, მიდი! შეტევაზე. აი ეგრე, ნახთ, აი ძალიან ძლიერია და თან რამდენი კვერცხი მოქამისი. ეს შეიძლება. ნახე რა უქნა, გაანადგურა ეს რაღაც სიტყვის. კაი. თუ იპოვე ისეთ რაღაცას, რომელიც არ გაქვნა ნახი, ეხლა დაგიბრუნებით. თანაც აი შემთხვევითაც ვერ დავარტყავთ, აი რომ მომხდეს, აი უყურეთ, რაც ძალიან მაგარია. კარგი. ოუ, რამბავია. მოდი ჩავდოთ ესენი რამოდენიმე და ნივთებს გადმოვიტანოთ. რამბავია, დაიმონდები ყველაფერი ყრია. მიდი. თან ძალიან გვეხმარება, რა ვაჭამო, მაინც ვერ გავიგე. რამდენი ისინია? აი ესენი ავიღოთ. Give me diamonds, diamonds in the sky. ეს რა არის? Croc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 r
ეს არ გინახავს ვარსები. მოგალს აბარას და დროპავს. ო, ამბავია. ეს ვიცით ალბათ. წინა ეპიზოდში მოვკალით. აბა, მალე და დროპავს. თან ისეთ ნიუტებია გატენილი მაქვს. ყველაფერი, რავი. ჩავდოთ ეს მანტისის კლანჭები რამდენი მაქვს თან. ეს აღარ მჭirdება, რა ვიცი. ეს არ გვინდა. აბა კრისტალ რა არის? ახლა ეს მოკავათ. ამას ესაგდებს პინკ რაღაცას. ეს დავასპავნებთ აბა. მიწყამ და ჟეხ გაგანადგურებთ, აჰა. სო გდარი. აბა დრაკონი, აბა დრაკონი დავასპავნე. ო, ვო, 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 მოიცა ეს თუ უნდა მოკლათ ეს თუ არა?
ხო არ მოკლაც. შეგვიძლია რომ მოვითვინიეროთ. როგორმე. რაღაც მივცეთ, რავი. არა. აა როგორ მაინტერესებს. იმიტომ მაქს მე მგონი გაკეთე ანუ დანახი რომ შეგვიძლია ამ მაგ რაღაც გაკეთება. ძალიან მაინტერესებს ეს რა არის. ოპა. მიდი შეტევაზე, აი ესე გაია. Robert Ducky, Kay Fisher. კიდე რა გვაქვს? Hydrock რაღაცა. რომელიც სულ გამოიყურება და ბევრი სიცოცხლე აქვს და საწავი და სულ არ ვიცი. აბა ერთი დრაკონი მოკლავს, მაინტერესებს რა სტატუსს. კიდევ. თან არც მიდოს, კეთილია. მედია მომავალში ვიპოვით იმას. დრაკონის ქვესხი, იმიტომ რომ მოვისწავლო შემდეგი ეპიზოდისთვის. ანუ როგორ მოვითვინიერო და ასეთი სახე. აა გადმოვიტანოთ აბა ესენი რა გვჭირდება. Vortex არ ვიცით, Sea Viper არ ვიცით, Nightmare. Nightmare-ს ერთ მაინც მოკლავ, იმიტომ რომ შემიძლია. Rainbow, oh no, don't. აცუდი ხმა. აა Kizlerz. კარგი. Vortex რა ხარ? Wow. აი დრაკონიც ურგავს. Wow, ნახ დრაკონი არის ძალიან კეთილი ისა, მაგრამ მინდა რომ როგორმე მაინც ჩემი გახდეს რა, კეთილი რაღაცა გეც. აა ეს აღარ გვინდა, კიდე რა არის, აბა. Crystal Energy Sea Viper. აა მე მგონი ამან აა Sea Viper ეს არ, აა ეს Vortex-ია. ოპა, ლაგი. კაი, ეს ხო დავასპაუნერით, Vortex Sea Viper, აბა. აა ეს ის არა, ამან ამოაგდო სხვადასხვა ძალიან კაი ნიჩები და მოდი აქ. რაკონი, ახლა რა გინდა ეხა? კაი ვიჭე, ვინც არ უნდა იყო. ხორცი, ენა, ფუფ რა არის და ენა საჭმელი, ხორცი ისევ. რამე კარგი არ არის? მაშინ ultimate ნიჩები დაყარა ეხა კიდე. არა. აბა კიდე რა არის? Sea Viper კონდეს, Nightmare, აბა მოკლათ ერთი მაინც. მოკლათ. მე მგონი ის გავაკეთე რაც არ უნდა მექნა. უუ, ვიღაცა ურტყამს, მაგრამ ზუსტად არ ვიცი ვინ. თან Lux-ს იწევს, Vortex არ გვინდა, Sea Viper, Rainbow and კიდე რა გვაქვს? ო, მორჩა ჩვენი კვერცხები. აა მაგ ხო არა გოთამი Blizzard ეს ვერ ვიტან მაგას Milwound. აა ეს რა რა დავასპაუნერე მიშველეთ და გატყდა. კი გატყდა ჯანდაბა. ჰეი მოდი აქ ჩეთერობა ხო მოდი და მერტკი თუ მაგარი ხარ. მოკდი რა. ვაუ რა ცილეთები კიდევ არა. კაი, მოიცა ერთი ზუთი ხა ეს. აი Golden Apple Cow. Wow. Also რაღაცა. Ფუ, ნოუს რა თმინდა ცხვი, რაჯა. აქ ჭირს მო. უი, აქ ხონია რაც ხონია boyfriend. სადა შენი რა boyfriend? მე gay კი არ არის. ბარი რა რაო? გადი. ო, რა ეს ვიცი. მოგა ძალიან ბევრი ნიტები გვაქვს, რაც ცოტა გამაგზიანებელია. გადი, მოიც ეს არ დაგვისპაუნერები. ოპა. ოპა, მოკლავს ეს. აი, მოიცა, ესე არ გამოვა, ესე არ გამოვა. ჰარდზე ვიყედია, მეხურება ჩემი თავი. ნო, მაგარი. მეც არ წუთი გადმოვიდეთ ისევ. გიზი კაცო, რა ჰარდზე ვეყენა მეც არა თქვი რა არის. მე მან ჩვენი დრაკონი მოკდა ან გაქრა, არა გერა. Raptor იყოს Sea Viper. აბა ეს გავაჩინოთ. What? სრა. საწავიდე, მოკლა?
სად წავიდა ეს? უუ, რა შეზღრობა. უნდა დავჯდე მაგას. მე მგონი უნდა დავჯდე ადრე. იყო ეგეთი შემთხვევა, რომ აი, მოიცეკდება. თან ორი მაგითა შეზღრობა, თან წყალში რომ შეკდება. უუ, არა, მიირთხამს. გადი, არა, მოშორდი ახავრობას, რა ჯანდაბა. დაიხშნ, მოკლედ. უუ. კაი, ამას ამ ეგ აღარ გვინდა ძმაობა. Crystalan Arkin. სკეიტი გავაჩინე რაღაცნაირად, მაგრამ მე ის მეგონა ხო ხდებით ამ ჩოლობრი სკეიტი. მაგრამ ვერ მოგართ. Whale, აბა, მას გამოიოთ. ჰა. აი, მე მგონი დრო არო დავბრუნდეთ სახში, იმიტომ რომ აი, ამიტომ რაც ნიჩები ვიყრია. და ჩავყარ და მოვიშოთ ეს ნიჩები ერთ ხელ საბუდამოდ. ჰუ. ზან რაღაცნაირი იყო რა, გიჟური ზან. რომ შორტით გადი, არ მინდა გამანები, ამაც აღარ გავს. სო, გადი. ერთი წუთი, სამი, ოთხი და რაღაც ნიუტები მაკლია. ამათაც გადმოუყრიე ხა. ნიუტები მოშორებულია. აბა დააკვირდეთ ისტერბანის. ერთი წუთი, აი ისიც. ნიუტ საწავლი. მოგმენ. აა, ხო, ესე პრინციპში მოკდებოდი. გავაჩინოთ ორი პრინცი, ყავდეს ესენი ატომაც არა. აა, სახელის დაწერა აღარ მოგიწევთ, იმიტომ რომ ანას კი რატომაც არა, ორი სახელის დაწერა მოგიწევს, იმიტომ რომ ორი გყავს. მესამე არ ვიცი, მე მგონი მოკდა, მაგრამ არა უშავს. და ალბათ დრო არ უნდა გემშვიდობოთ აქედან, აა, კამერის უკან გავაკეთებ ფრთებს ისევ. აა, ცოტა ესეთი ეპიზოდი იყო, ბოდიში ხდით, ანუ სუსპაუნერებზე და ესეთ რაღაცებზე იყო, სამაგიო ძალიან გიჟური იყო და რაც მთავარია, გადააგდო ისრბანი ესენი, ამათი კვერცხები ძალიან მაგარი რაღაცებია. ვიღაცებია პრინციპში. აა, კარგი, თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ და subscribe-ით და გთხოვთ ძალიან დამეხმარებით ამით, რომ დააჭიროთ რეკლამებს, ამოვარდნილ რეკლამებს. რაც ძალიან დამეხმარება მე. და პრინციპში ერთი წუთი რაღაცა უნდა ავიღო აქ და გავაკეთო. მომეცი. მომე ესე, ესე, მომე, მომე, მომე. კარგია. და რისთვის მჭირდება ეხლა ეგეთქვით, ნახეთ აი დამყვებიან, რაც ძალიან მაგარია. ადი, არა, გაჩე. ხო და გასაგებთ რომ დაწეროთ კომენტარებში ამ ორი სახელი, რა გინდათ რომ დავარქვას. კარგი, კელებში დადიან. უცხობლად დაძალებ. რა ქვია მას? Sugar, sugar cane. Sugar cane apple გინდა. ვაშლი გჭირდება, ვაშლი სუ არ ვიცი სადა. მოდი ამათ უყავ და. მოიცა, აა, ეს ვაშლი ისედაც. ის მეგონა, სპაუნერი მეგონა ერთი სიტყვით, ვაშლები. აი სამი ვაშლი. Crafting table. და ახლა გავაკეთოთ. აა, sugar canes ვაშლი. მედია ბევრი მოგვივა. აბა, ორი ჯერჯერობით კიდე გადავაცილოთ. აა, სო. ხო, სამი მოგვივიდოდა, იმიტომ რომ სამი ისიც ქონდა ვაშლი. და გვაქვს ეს, მოდი შევჭამ არა და გეტყვით აი სპიც გვაძლევს, რაც ძალიან მაგარია. თქვენ თუ გინდათ გაერთიანეთ. კარგით, მეგობრებო, კიდევ ერთხელ მინდა დაგემშვიდობოთ. და თქვენთან ერთად იყო James Dams. სიდათქვე მეგნახავთ შემდეგ ვიდეოში.